ააფეთქე. იმ შემიძლია თქვა მაგ ტოლერანტობაზე რა. მე მგონია რომ არის საკმაოდ პროფესიონალურად გაკეთებული. გარდა იმისა, რომ მგონია რომ აქვს რაღაცა გარკვეული მხატვრული ღირებულებები და მგონია რომ მსახიობები თამაშობენ ძალიან კარგად. გარდა ამისა, სამაყურებლო ფილმიც არის. არის ეს დაძაბულობა იქ და ცოტა სრულებიც არის. ფილმი არის აფხაზეთის ომის შესახებ. გასაგები მიზეზების გამო აფხაზეთში ვერ გადავიყენეთ და გურიაში ამოვაჩინეთ ადგილი, რომელიც ძალიან მოგვეწონა. რომ ძალიან მძიმე იყო იქ დეკორაციის აშენება, მძიმე პირობები იყო, ჭაობი იყო, ისეთ ამ ჭაობის ამოშრობა მოგვეწია, გზის გაყვანა და სახლები ავაშენეთ. რასაც კინოში ნახავთ, სულ დეკორაცია. Золото притащи. Грузина. Тяжело ранен. И все равно его замочу, зря таскали. ესტონელი კაცის სახლში მოხვდებიან დაჭრილი ქართველი, ანუ ჩემი გმირი და დაჭრილი ჩეჩინი, რომლებიც მტრები არიან ერთმანეთის და ერთმანეთის მეგობრები დაუძახოსი. Элит, брат. На голову? Попробуй, блядь. ამათ შორის ძალიან დიდი დაძაბულობა მიდის რა, ანუ ნაკაშიძეს და მიშა ფესხის პერსონაჟებს შორის რა. Чему улыбаешься, чужестранец? И вообще, что ты здесь потерял? Чего? ჩემი პერსონაჟი ალბათ არის კეთილი, ღრმა, როგორც დაიწყო ისე არ ამთავრებს ფილმს და ჩემთვის ეს არის მასე. მე ძალიან მიყვარს ეს პერსონაჟი. Сказал, не убью в твоем доме. Значит, так и будет. რაღაცწილად ადამიანებისთვის მისაბაძიც კი იქნება. პრიკროი меня. ერთი, გადატენე. ძალიან ნიჭიერი ადამიანები გადაღებულია ზაზა ურუშაძის, რომელიც ყველა იცნობს ალბათ მას. ბოლო გასაევნებიდან, სამი სახლიდან. მოემზადე. ვისვრი. რა ვიცი, ყველას ვირჩევ, მე იმედია ჩემ მეუბნებს და ჩემ სიტყვას რომ გაიბებნეს სანახავად. მე მიჩაჯდა ვარშავის საერთაშორისო კინოფესტივალზე, მთავარ კონკურსშია ფილმი, საკლასის ფესტივალია და ძალიან სასიამოვნოა, რომ ფილმი ჩაჯდა ეხლა კლასის ფესტივალზე და მერე არის შემდეგ მივიდივართ მანხენში, ისიც ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია და იქაც მთავარ კონკურსში. შემდგომ კიდე მე იქნება ალბათ მოყვება რაღაც. Michelle.